საღამოში დებს ქვემოყურებ ჩაბათი სტუდიას, მე ჟურნალისტი ლადო ბიჭაშვილი ვარ. კასპის თვითმმართველობაში სიტუაცია იძაბება, ოპოზიცია მუნიციპალიტეტის მერს არაკომპეტენტურობასა და პოპულიზმში ადანაშაულებს, საკრებულოს თავმჯდომარეს დავით ლეონიძეს კი მოუწოდებს, რომ მერის გავლენებისგან გამოვიდეს და საკრებულომ თავიზე დაკისრებული მოვალეობა შეასრულოს. წინააღმდეგ შემთხვევაში არ გამორიცხავენ, რომ საკრებულოს თავმჯდომარის იმპიჩმენტი განახორციელონ, თუმცა თანაფარდობაც აქ მნიშვნელოვანია. 34 საკრებულოს წევრიდან 28 სახელისუფლებო პარტიამ გაიყვანა, 6 კი ოპოზიციამ ჯამში. საკრებულოს კასპის მუნიციპალიტეტის მერია ჩვენი სტუმარი, საღამომშვიდობის ბატონო მანუჩარ. ამერია, უბრალოდ ბოლოს ხდომას რო უყურე, რო როგორ მომემართა თავმჯდომარე თუ როგორც მერი, რადგან პრინციპში სხდომა მიკავდათ. საღამომშვიდობის, მოგესალმებით თქვენ, მივესალმებით ადემოკურებლებს. დიახ, დავიწყოთ პირველ რიგში, ვიდრე გადავალთ თვითმართველობაში არსებულ სიტუაციაზე. მანამდე მაინტერესებს, დღეს პრემიერ-მინისტრი სტუმრობდა რეგიონს, გორში იყო კონკრეტულად, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს გორის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეთ აირჩიეს კონსტანტინე თავზარაშვილი. როგორ ჩაიარა აპრილობამ, თქვენც ესწრებოდით თუ არა, და ყველაზე მთავარი რაც არის, გუშინ გავრცელდა საღამოს უკვე ინფორმაცია, რომ დღეს პრემიერ-მინისტრი წარადგენდა რეგიონის ახალ გუბერნატორს, მაჭუტაძეს, რომელიც არის სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორი, ხოლო შიდა ქართლის გუბერნატორი კახა სამხარაძე. ადგილ მონაცვლეობა მოხდებოდა, სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორი შიდა ქართლში დაინიშნებოდა, კახა სამხარაძე კი დაუბრუნდებოდა, უფრო სწორად გადაინაცვლებდა მაჭუტაძის ადგილს დაიკავებდა სამცხე-ჯავახეთში. რა ინფორმაცია გაქვთ? დღეს გორის რაიონულ კონფერენციაზე მიწვეული ვიყავი როგორც სტუმარი, დავესარე აღნიშნულ კონფერენცია, სადაც აირჩიეს გორის რაიონის პარტიის თავმჯდომარე ბატონი კონსტანტინე თავზარაშვილი, ქალაქ გორის მერი. რა შეეხება თქვენს მიერ ნახსენებ ფაქტს, მგონია, რომ ჟურნალისტებმა გარკვეულწილად ფაქტებს გაასწარით, მოვლენებს არ დაელოდეთ და ალბათ უახლოეს ხანში იქნება გარკვეული მოვლენები, რომელსაც ყველა ერთად მივოდენთ თვალყურს. და დღეს პრემიერ-მინისტრს არ წარუდგენია ახალი გუბერნატორი, ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის უცნობია კახა სამხარაძე თუ იმყოფებოდა და თუ იმყოფებოდა ბატონი მაჭუტაძე, რომ ამ რაიონულ კონფერენციაზე. დღეს ბატონი კახა სამხარაძე ბრძანდებოდა აღნიშნულ შეხვედრაზე და ჩვენ ჰქონდა საუბარი როგორც მოქმედ გუბერნატორთან. რაც შეეხება მომდენო მოვლენებს, ყველა ერთად დავილოდეთ და ვნახოთ როგორ გამოდგება მოვლენები. კარგი, დავიწყოთ პირველ რიგში ბატონო მანუჩარ, ვიდრე გადავიდოდეთ, თუმცა თავშივე საინტერესო იქნება თქვენი შეხედულება, რადგან ვახსენე მე პრინციპში, რომ თქვენ ამ სხდომით, ბოლოს სხდომა, რომელიც კასპის მუნიციპალიტეტის საკრებულოში გამართა, სიმართლე გითხრა, უცხო ადამიანისთვის ძნელი გასარჩევი იქნებოდა, თქვენ იყავით ამ შემთხვევაში საკრებულოს თავმჯდომარე თუ მუნიციპალიტეტის მერი, რადგან ერთი თვალის შეხედვით ჩანდა, რომ ყოველგვარი რეგლამენტს გადაუხვიეთ, პრაქტიკულად სხდომა მიყავდათ, ასევე არაძლევდით საშუალებას სამსახურის ხელმძღვანელებს, ვის მიმართაც კითხვები იყო, რომ მათ გაეცათ პასუხი, ყველა კითხვას თქვენ პასუხობდით, რატომ? კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გითხრათ დღევანდელი სტუდიაში მოწვევისათვის. ძალიან კარგი იქნებოდა ჩემთვის და მგონი მოსახლეობის უმეტესი ნაწილისათვის, რომ ყოფილიყო ოპონირების რეჟიმი და ყოფილიყო დებატები. მე ვიცი, რომ ამის სურვილი ჰქონდათ, მაგრამ გარკვეული მიზეზების და გამო ეს ვერ მოხერხდა და ვერ შეძლეს. რაც შეეხება, ეს მოხდა სხვათაშორის წინა საარჩევნოთაც და აღნიშნულიც მინდა, რომ მოსახლეობა შევახსენო. რაც შეეხება კონკრეტულად ამ ფაქტს, ამ დღევანდელი პარასკევის ხდომას, რომელიც განვითარდა მოვლენები კასპის საკრებულოში, მინდა მივყვეთ ამ მიმდევრულად აბსოლუტურად ყველა პროცესს, ვისაუბროთ ყველა საკითხთან მიმართებაში და წარმოვაჩინოთ რეალური ფაქტები და არა ის შეფასებები, რომლებიც ხოლმე შეიძლება სიტყვით წარმოთქვან გარკვეულმა ადამიანებმა. ზოგადად მე ვფიქრობ, რომ თითოეული ადამიანის შემფასებელი ყველაზე კარგად არის მისი განვლილი გზა, მისი მოქმედებები და მისი დღევანდელი გადაწყვეტილებები. მე როგორც უმაღლესი თანამდებობის პირი, მუნიციპალიტეტის მერი, ვალდებული ვარ, რომ ნებისმიერ კითხვას, რომელიც იქნება მოსახლეობის მხრიდან თუ საკრებულოს დეპუტატების მხრიდან, როგორც უმრავლესობის, ისე უმცირესობის, მიუხედავად იმისა, რომ მოსახლეობამ გააკეთა გადაწყვეტილება და მიიღო არჩევანი და მხოლოდ 6 დეპუტატია წარმოდგენილი
საკრებულოში უმცირესობიდან და ყველა მაჟორიტარ ოლქში გაიმარჯვეს ქართული ოცნების კანდიდატებმა. მიუხედავად მათი მცირე რაოდენობისა, მე მათ აზრს პატივს ვცემ და თუ იქნება რეალური შეფასებები და რეალური ფაქტები, აუცილებლად ჩვენ ვიმსჯელებთ ამაზე. დიახ, თუმცა რამდენად ბატონო მანუჩარა ამას ხდომიდან თუ ვიმსჯელებთ, ისევ და ისევ თქვენ ახსენეთ ამ შემთხვევაში აქტიურობა და ხაზი გაუსვით მათ შორის დეპუტატების კითხვების დასმას, მაგრამ ერთგვარად არც თუ ისე კომფორტული იყო თქვენთვის, როდესაც ამ შემთხვევაში პოლიტიკური ოპონენტები გარკვეულ კითხვებს გისმევდნენ და კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ თქვენთან მათ არ ჰქონდათ კითხვები, ჰქონდათ კონკრეტული სამსახურების ხელმძღვანელებთან, ან ნაწილი კითხვები არ ჰქონდათ თქვენთან, მაგრამ თქვენ არაძლევდით, უბრალოდ თქვენ პასუხობდით, როდესაც თრიალეთის ჟურნალისტი მივიდა საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის ხელმძღვანელთან, აი, იქ დასმულ კითხვებზე, მან პასუხი არ გასცა და თქვენ მოგიწიათ შემდეგ პასუხის გაცემა. რას ნიშნავს ეს? ერთპიროვნული მართველობა გაქვთ ხელში აღებული? კიდევ ერთხელ მინდა გავმარტო, რომ ზოგადად ჩემი ცხოვრების პრინციპია და მათ შორის მოქმედებებიც, რომელსაც მოსახლეობა თვალნათლის ხედავს, მათ შორის მერიაში მიმდინარე პროცესებს, რომ იქ იყო და არის მოვლენები ძალიან თანმიმდევრული და არის პროცესი, სადაც თითოეულ ადამიანს, თითოეულ საკითხთან მიმართებაში აქ უფლება იმის და პირიქით მათი მოვალეობაც არის, რომ გამოთქვან თავიანთ მოსაზრებები და ჯანსაღი აზრის შეჯერება მოხერხდეს და გადაწყვეტილება მიღებული იქნას ესე. მე გეუბნებით სრული პასუხის გებლობით, რომ როგორც მე მუნიციპალიტეტის უმაღლესი თანამდებობის პირი, ასევე სამსახურის უფროსები, მოადგილეები თუ მერიის სხვა თანამშრომლები, ყველანი მზად არიან, როგორც ჟურნალისტების მიერ დასმულ კითხვებს უპასუხონ, ასევე ნებისმიერ კითხვაზე, რომელიც იქნება მათ მიმართ, ისინი გასცემენ პასუხს, მაგრამ როდესაც მუნიციპალიტეტს ყავს მერი და ზუსტად ეს არის ვალდებულება ჩემი, რომ ყველა კითხვაზე უნდა გავცე პასუხი მე, თუ კითხვებზე პასუხი ვერ გავეცი და ჩათვლის ვინმე, რომ ეს არ არის მისაღები და არ არის საკმარისი, მათ შეუძლიათ, რომ კიდევ დამატებით მიმართონ ვინმეს. თუ კონკრეტულ კითხვას ატო არ გასცეს კონკრეტულმა ადამიანებმა პასუხი, ეს არის მათი არჩევანი, მაგრამ მერწმუნეთ, რომ არ ჟურნალისტებს და არც პოლიტიკურ ოპონენტებს არ დარჩებათ არც ერთი კითხვა უპასუხოთ და ყველა კითხვაზე გავცემ პასუხს. მათ შორის მე მინდა გავაგრძელო უშუალოდ ხდომაზე დასმულის კითხვები, რომელიც იყო და მე მინდა რომ მოსახლეობა გავაგრძელებს მაქსიმალურად მანიჩარდება. ნახოთ თუ როგორ მიმდინარეობდა ხდომა ფრაგმენტი ამ ხდომიდან, თუმცა ის რამდენიმე საათის განმავლობაში გრძელდებოდა, სადაც იყო ერთგვარად სიტყვიერი დაპირისპირება და საკმაოდ ხარე კამათი. მესამე ჩამოდიხარ ერთად ერთი და იგივე ადგილზეtrial მეგობრებო. კი ბატონო, მივესალმები, რა თქმა უნდა, გარე განათების მოწყობას. მივესალმები დასუფთავების სამსახურის ხელფასების მატებას. მივესალმები საბავშვო ბაღების, მივესალმები საბავშვო ბაღების ხელფასების მატებას, მაგრამ მე არ მივესალმები გაურკვევლობას. აი მეგობრებო, რა ხდება? დეკემბერში მე კითხვას დავუსვავ თია, ხოდი რა თქვენ დაგიშოთ, რაღაც საფინანსო კომისიის თავმჯდომარეებს. დეკემბერში 8 დეკემბერს ნომერი 45 დადგენილი მიღებული. ერთი წამი მანჩო, თქვენ დაგიშოთ. რვა დეკემბერს მიღებული ბიუჯეტი იანვარში იზრდება 1 მილიონი ლარით. იანვარში გაზრდილი ბიუჯეტი 1 მილიონი ლარით, თებერვალში მცირდება 990000 ლარით, ანუ 1 მილიონი მცირდება ისევ თებერვალში. შემდეგ მილიონი შემცირებული ბიუჯეტი 16 მარტს იზრდება 420000 ლარით. 16 მარტს გაზრდილი ბიუჯეტი, დღეს 27 მარტია, 11 დღის თავზე კიდე იზრდება 225500 ლარი. არაფერს არ ვაუ. მაცალე მანუჩარ, მე თიას უსვამ კითხვას. თია, ჩემ კითხვაში გაეგე, აი მე რასაც ვკითხულ, მე რაც მაინტერესებს, ამას გაეგეზა. მანუჩარ, მე კითხვას უსვამ, მე თქვენ ახლა გესმის, შეიძლება კითხვის და აბა მაგაცალე რა სამუშაო პროცესი. რაცა გაქვს? სამუშაო პროცესი, მაცალე მანუჩარ. სამუშაო პროცესი გაწერ, მანჩო, მესამე მეოთხე ჩამოდიხარ და კითხვაზე პასუხი არ აღარ. მოდიხარ და კითხვას პასუხი. ეკითხებია ბიუჯეტს რითიზდი? პასუხი ხელფასებს. ხო და ხელფასი წარმოადგენ. არ რაში უნდა მიიღო ის ხელფასი, რასაც იღებ დამატებით რო იცა კიდე არ ვიმატებ და რაში იღებ იმ ხელფასს? კითხვაზე პასუხს ვერ ხვდებ შეკაი ადამიანო შენ. ერთი ხმარობა დაუსია, გადავიდეთ ისე თუ საუბარში, როგორც უნდა ვისაუბროთ კოლეგებმა. ჩემი ძალები შევდახვდეთ, რომ ეს საკრებულო არ არის ის ადგილი, სადაც შეგიძლია და მოხვიდეს და შენი პოლიტიკური მიზნები აისრულო, ეს ერთი. მერე მეორეს გეტყვიდა თავს რა. კეთილ ინევე და როცა რაღაცა ლაპარაკობ, იმაზე საკუთარი თავი გაიცეთ პასუხი ეხლა. მე გეუბნები, შენ ახსენე სიტუაციის სიცხვილი და მე გეუბნები სიცხვილი რა არის. და მათ შორის შენი პასუხის გეუბნება არის იმ სიცხვილში. კეთილ ინევე, როდესაც 2010-ში, 2011-ში წინ აღარ მივიდა, რომელსაც შეიძლება შენ მუშაობდი ის გეუბნები. იმ წელს ამოვიღოთ
კეთილმოწყობის ხელფასების დაგვიანება ხეობის განმავლობაში ხელფას დავიღოთ იმ დროინდელი თანამდებობის პირები, რომლებიც ყოველთვე ხელფასთან ერთად იღებდნენ პრემიას და დანახვას. რომელი თანამდებობის პირი იყო და რომელ თანამდებობის წევრი? რომელ წევრები შე? რომელ წევრები? არ შემიძლია რომ ყველა რომელი იყო? ვერ შევედრები, ვერ შე თანამდებობის პირს. მე ვიღებდი პრემიას. შენ მე შევედრები სამუშაო საჯარო სამსახური სისტემა შე? არ შევედრები შე. ვერ შევედრები. ვერ შევედრები. ვერ შევედრები. მარტო დილით შენ ქვენგან განსხვავებით და იმ დროიდან განსხვავებით. დია, გავწეს პასუხი. რამდენად კომპეტენტია მომდენი პროექტი? ქვენგან განსხვავებით მე. არც ძალმომრობით მომიპოვებია არჩევნებში გამარჯვება, არც ადამიანებზე ძალადობით, არც დაშინებით, არც შეურაცხყოფით, რა. ეს ძალმომრობიდან როგორ მოცილავით თუ გავსყიდულობთ, ეგა? ძალმომრობა მე ვიტყვი ხარება. შეიძლება თქვენ ვიცით თქვენი მომავალი შეიძლება საერთოდ არავინ, არავინ კაცო. მომორჩილელი არა კაცო. მოცილავით ვიდეოდა ხო კაცო, მიგვაქვს არჩევნებზე საბოლოო არჩევნებში. რა გადაგებულია? გადაგებულია კადრები ბაჭა. შორს მიდი. შორს მიდი ორთეკლა ბაჭა. არა, შოუს რამის მარკივა მეუბნები, უზარმაზარი. ითხოსო, დია, ითხოსო, დია. ბაზალი, ითხოსო. არა, ჩემ მიპასუხე იმაზე, შენ დავასრულე და დავსაუბრე და მე მიპასუხე. მე მეუბნები გიკითხები ხოლმე შენ, იმიტომ რომ ძალიან შემიძლია თუ დაუფიქრებდა და არა, დაუფიქრებდა, არა, არაფერს არ ვიცი. დაუფიქრებ მომიტანე, მაშინ მისდანებული პოლიტიკური კამპანია და ეს არის შეკაითასო. მარკივა მეუბნები, ერთი შემთხვევა მითხარი შენ, ვისთან იყო ქართული უცნების მიდან უშუალოდ აი რა პროცესებზე მე ვარ პასუხისმგებელი. ერთი შემთხვევა მითხარი და მე გეტყვი ათეოლოგიის შემთხვევას, ქვეს მიერ ნამოქმედას, უშუალოდ თქვენი ჯანმრთელობით, რამდენი ადამიანი გყავს ზონდერების ხელმძღვანელობით, გალახული ნაცემი და არაკაცულად მოქცეული თქვენი აქციები. გავიაროთ დეტალებში, გავიდეთ ახლა ხელი, გავიდეთ ქუჩაში მეტაში ერთი ერთი და ვანახოთ მოსახლეობას. ქვენ მიერ მიღებული პრემია დანამატები, ქვენ მიერ აღებული ეს ხარჯები და მილიონები და ეს აღებული, როგორ მიეცით საკუთარ თავს უფლება იმისა, რომ 2000 წელს როდესაც მოსახლეობა იყო ამ დღეში და ელემენტარული წყალების არარსებობა სოფლებში 50000-დან არის მეტი ტოიოტა პროდუქციაში. როგორ მიეცით საკუთარ თავს ამის უფლება ამ ისეთებში? და გადაგაუდებული აუცილებლობა ქვენ რომ ტოიოტა პროდუქციაში დაგიროთ თქვენ სამსახურის ხელმძღვანელი. რამდენი წელი წავიდა იმ მანქანას მოარო თქვენ? რამდენი წელი წავიდა არ მოიდა? მუნიციპალიტეტი რამდენი წელი მანქანა აღარ ბანდებს, რა? უნდა მოიგო 13 ნომერი და ხელმძღვანელი თანამდებობის პირი ვარ. გამიჩნევი ვარ იმ მანქანაზე. არასწორი პოლიტიკა გაქვს მმართველობის, არასწორი პოლიტიკა გაქვს ბიუჯეტის მიმართ, მანუჩარ. არა კომპეტენტური ხარ ბიუჯეტის დამოკიდებულებაში. არ უსმენ მანუჩარ სპეციალისტებს, ან არ უსმენ, ან არ ეკითხები სპეციალისტებს. ან არ ეკითხები სპეციალისტებს. ეკითხები. ეხლა მეორეს გეუბნები, ამის გარდა ასე ვისაუბრე. ეხლა მეორეს გეუბნები. აკიცერია, რას გეუბნები? აკიცერია გაიზარდოს, რითი ზრდი? ماشي, ვითარი, რითი ზრდი ბიუჯეტი? გაგიმარტე. გაგიმარტე. საკრებულოს თავ როგორი კომპეტენტური ვარ? საკრებულოს თავმჯდომარე როგორი ვარ? როგორი ქალაქის მერი ვარ? აკად ჟურნალისტების წინაშე თავაზო, მოდი მე და შენ გავიდეთ, შენი დროის თანამდებობის პირები გავიხსენოთ, შენ ჩატვლით და ჩემზე ვიკითხოთ კიდე ხალხს. ერთად გავიდეთ, შენ სხვა ქალაქიშვილი ხარ და მეც. გავიაროთ ერთად, ხა? გავიაროთ და ვიკითხოთ ყველაფერი, რომ როგორია თქვენი დამოკიდებულება თქვენთანი ხალხის. როგორია ჩემ და? მე საკრებულოს თავმჯდომარე ვიყავ, შენ მოკარგე და საკრებულოს თავმჯდომარეობა და უცხო ხალხის სამსახურში ვიყავ. იმის მერე კარგავიცი პოლიტიკურად რა რთულია იყო თანამდებობის პირი და შემდგომ გახვიდე კეჭის ხაზზე და ხალხის პირის პირ დადგე. ამის მიუხედავად უშუალოდ ამ ქალაქში კაცში 75% აღიჩია კაცს. მიიღებდნენ მაშინაც ხალხი უბრალოდ აკავებდნენ არჩევნებს და აკავებდნენ ხალხს. ანუ მომის გეთქვა და ერთი რამე იცოდეთ, რომ როდესაც რაიმე თემაში შევალ სასაუბროთ, ყოველთვის მოგიწევთ იმაზე პასუხის გაცემა რა კითხვის კვეთინაში არის. მე აქამდეც გეუბნებდი და წინასწარმეტად გითხარი და ებაც გეუბნები. მე ვიცა ყოველთვის პოლიტიკური ფულობას და ერთხანს ვიმეორებ ხოლმე, რომ არ მინდა ადამიანებს გავახსენო რაიმე ან წასული ან ამოქმედარი. მაგრამ როდესაც თქვენ დაიწყებთ აპელირებას იმაზე, რომ ვიღაცას ან კომპეტენცი არ ყოფნის ან განათლება, მარტივადაა კითხვა. განათლებას არ მეხები რა. არა, მარტივადაა კომპეტენცია, პროფესიულ საქმეში კომპეტენცია არ ყოფნის მე, ბანუჭა. ვაკუე. ვატყუებ, შენ ვატყუებ, ჩვენ ვატყუებ, საკრებულოს წევრებს ვატყუებ. შენ იაზრე და რატო გუნდა? ჩვენ
მას გიწვა. დაგვეცი მას მას ვიტი. ვიტი თანხებით მომეკარგებსაც თქვენ თანამდებობს კიდები, იღებდნენ პრემიებში, იღებდნენ დანამატებში და იღებდნენ ნივლინებებში. თქვენი თანამდებობის პირები? თქვენ დროს ასრულ თანამდებობს. ეხლა რითიზი ჩვენ 8 წელი გავიდა იმის და რაც. და და მიტოვდით ძმო, იგივე რაც 40000 იღებდი პრემია და რა მას? 640000 დიბი უკვე. ასეთი თეთრი არ ამ მიღებული აქვს პრემია, არ ხარება და დაწვილდება და კარგი ისი საფოთა. ხო, რითიზი დიბი დიწკითხო არის მარტივი, რითიზი დიბი. აკროცელია, აკუნაიტეროს ასევე როცელია გაიზარდოს, გარეგანდებს როცელია გაიზარდოს ბაგების პერიოდში დონა შეიძლება უნაიტეროს რა შეფციდეს? ან რითი გაიზარდოს? შემოსავალი ჩაუვიდა ჭარბი, თუ შეფციდა რაღაცა ინფრასტრუქტურა და ტენდერში მორჩენილი თან რომ მე ვიგე ვარ, თუ თქვენ იცით. კიდე თქვენ როდა ჩემი ტრაციელია, უია თვითონ რა რისკებს ხედავთ? აქ მაინტერესებს. ვერ მაგრამ ბატონო, კი ბატონო. ეგეთა ჩვენ ესე მოგმოვარდო, აწყარების მოხნევად არ დაემანათების მარა. ოთარ, ბურთალა დაგვიწებეთ, ბრავო, რომელი მოხვდა და კი ბატონო 2000 საათი, კაცო. ოთარ ბატონო, შვილებს შეიძლება ჭირდება ძალიან მინერულ, დაბზანდი. შვილებს ნორმალური ფონარი შეიძლება და ნორმალური. რა შეიძლება და მე ნორმალური. ჩვენ არის აი ესეთი ცინიკური დამოკიდებული. რატო ცინიკური მიგვიყურო? არა, ხა, არა, ხა, სუდრამებს ვფიქრობ. არა, ხა, მეუბნები, ცინიკობა ეს მეუბნები, აკეთა და სიტყვაზე გეტყობა მე-13 კენდობის სიტყვაზე. ნუ მეგობრებო, ვალდებული კი არა, რა იმის ხმა კაცო. და ჩამეწერე როგორც ეს და კანონია, რაც მინდა რომ გენდო. როგორც შემოვიტანეთ. აი ვიცი და კანონი, როგორც ეს ფოს კანონი, ეს და ფოს. ეს ფოს საიდან უნდა გაიგო? ხო, სახალება, მაგრამ არ არის საიდან. ვერ გეტყვით ხანდა. ვის საფუძველზე მოგა ფოს კანონი? მეუბნები, პრემია დრამატების ხარჯზე მოგა ზუღლია სიმართლე, დამიწერეო, წერო ხელისმის. მინა არის წინამდები. მე წინამდები, აბა დააფიქრე. არ ვიცი რა ვარ. არ ვიცი რა არის, რა როგორ მიცოდა. დავბრუნდით ღია ეთერში, თქვენ ნახეთ კადრები, რომელიც კასპის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომაზე მიმდინარე მოვლენებს, უფრო სწორად იქ კამათს ეხებოდა, კამათი კი ეხებოდა ბიუჯეტის გაზრდას, არაპროფესიონალია, არასერიოზულად უდგება საქმეს, უკვე მესამე შემთხვევა ბიუჯეტს აკლებს ამატებს თანხას, ყოველგვარი საფუძვლიანი ახსნა განმარტების გარეშე, წინას ხდომაზე 420000 ლარი, ახლა გამოაქვს 227000 ლარი, შემოსავალი არ ჩანს, რის ხარჯეს დის ბიუჯეტს ეს კითხვები ქონდა ოპოზიციას, როგორც მოისმინეთ ეს კითხვები დასვა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელმა საკრებულოში ნუგზარნონიაშვილმა. ოპოზიცია ითხოვს, რომ მანუჩარ მერებაშვილის პასუხისგებლობის საკითხი დადგეს. ბატონო მანუჩარ, რო გვითხრა ამ შემთხვევაში ის პრეტენზიები, რომელიც აქვთ ამ შემთხვევაში, რა საკითხმა გამოიწვია და ვისი ბრალია ეს, რისი ბრალია, რომ სათანადოდ არ აუხსენით ეს საკითხები, რატომ ზრდით, მაგალითად წინას ხდომაზე ოპოზიცია აპელირებდა ამაზე, რომ შეამცირეთ გარკვეული თანხები, ეხლა დაამატეთ, ყოველგვარი სერიოზული ახსნა განმარტებების გარეშე უდგებით თქვენ საკრებულოსთან ურთიერთობას. კიდევ ერთხელ მინდა გავმარტო, რომ მიუხედავად იმისა, რომ დღეს სტუდიაში მიხდება მარტო თქვენთან საუბარი და არ არიან პოლიტიკური ოპონენტები, სრული პასუხისგებლობით ვამბობ, რომ ნებისმიერი რამ, რაც ითქმება დღეს სტუდიაში ჩემი მხრიდან, აბსოლუტურად ყველა ნათქვამზე ვარ პასუხისგებელი და თუ ოპონენტები იტყვიან, რომ რომელიმე მათგანი არ შეიძლება მე რეალობას, მე მზად ვარ ნებისმიერ წუთას მათთან დებატებში დავჯდე და ვისაუბროთ უკვე ფაქტებით, მათ შორის წარმოადგინო დოკუმენტებით ყოველივე ის, რაზეც ახლა იქნება ჩემი მსხვილ საუბარი. რა შეიძლება უშუალოდ ბოლოს ხდომას და ძალიან ბევრ თემას მინდა შევახეოთ აპრივად, არის შემდეგი რეალობა, რომ მოსახლეობას განუმარტოთ დეტალები. ჩვენი მხრიდან იყო მერიის მხრიდან გადაწყვეტილება მიღებული ერთ-ერთ ქუჩაზე კასპში, რომელიც გაკეთდა და განათდა თანამედროვე განათებით, რომელიც არის ძალიან ეკონომიური, გვაძლევს ჩვენ თანხების დაზოგვის საშუალებას ერთი მხრივ და მეორე მხრივ ჩვენ მივიღეთ რამოდიჯერმე უფრო დიდი ეფექტი, რაც მოსახლეობის ძალიან კარგი შეფასების საგანი გახდა. ასეთივე დამოკიდებულებით ჩვენ შევაფასეთ მთლიანად მუნიციპალიტეტის მასშტაბით 72-ვე სოფელში არსებული მდგომარეობა და მივიღე გადაწყვეტილება როგორც მუნიციპალიტეტის მერმა, რომ თანხები კიდევ ერთხელ ვამბობ დაზუსტებით, რომელებიც უნდა წასულიყო თანამდებობის პირების, მათ შორის უშუალოდ ჩემი ხელფასის მატებაში, თანხები რომელებიც უნდა წასულიყო მათ შორის ჩემი პრემია დანამატებში და კიდევ სხვა თემებში, რომელებიც ხმარდება ხოლმე თანამდებობის პირების მივლინებას თუ სხვა და სხვას, ეს თანხები მოხმარდება გარეგანათების სამუშაოში
სამუშაოებს და ბაღებისა და სკვერების სამუშაოებს. ზუსტად ეს წინადადება იყო ჩემი მხრივ შეტანილი საკრებულოს ხდომაზე, რასთან დაკავშირებითაც ოპოზიციამ გამოთქვა უკმაყოფილება. სიმართლე გითხრა, ადამიანურად ძალიან გამიკვირდა, რომ ვერაფერს ვერ ვხედავდი იმ მოცემულობაში სადავებელს, მაგრამ საკრებულოს ხდომის დასრულების შემდგომ და კარგია, რომ თქვენმა ჟურნალისტმა ეს ფაქტიც გადაიღო და დააფიქსირა, რომ საკრებულოს ხდომა, როდესაც მიუახლოვდა დასასრულს, მათ მიერ გაჟღერებულმა მოთხოვნებმა ყველაფერი გახადა თვალნათელი. მათი სურვილია, რომელებმაც მათ შორის პატივცემული ნაციონალური მოძრაობის წევრების და მათ შორის ფრაქციის თავმჯდომარის, რომლებიც არიან წარმოდგენილები ორი წევრით და შექმნეს ფრაქცია გარკვეულ პარტიასთან გაერთიანებით, ევროპულ საქართველოსთან გაერთიანებით, მათ შექმნეს ფრაქცია, იგი გახდა ფრაქციის თავმჯდომარე და ასევე მან მოითხოვა ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილეზე ხელფასების გამოყოფა, მათ შორის ძალიან მაღალი თანხობრივი ზდით. კონკრეტულად რა მოითხოვეს? იმიტომ რომ გორის შემთხვევაში მაგალითად თუ არ ვწდები 1000 ლარით გაიზარდა განისაზღვრა თავმჯდომარის მოადგილის ხელფასი. ჩემი პოზიცია არის კასპის მუნიციპალიტეტში და მე მინდა საუბრო იმ მუნიციპალიტეტზე, რომელშიც მე ვარ ქალაქის მერი, რომ ფრაქციის თავმჯდომარეებს აქვთ ამ შემთხვევაში ბატონ ნუგზარს მოთხოვნა, რომ 1350 ლარიდან გახდეს 1700 ლარამდე მათი ხელფასის მატება, ხოლო ფრაქციის თავმჯდომარეებზე განისაზღვროს ის თანხები, რომელიც შეიძლება განისაზღვროს სხვა რომელიმე რაიონში. ჩემი პოზიცია იყო, რომ ეს თანხები უნდა მოხმარებოდა აღნიშნულ პროექტებს, თუ მათ რეალურად აწუხებდათ მოსახლეობის ბედი და არ უნდა ეფიქრათ საკუთარ ხელფასების დაზე და საკუთარ ხელფასებზე და რამე პრივილეგიებზე. ამ შემთხვევაში არის თუ არა განსაზღვრული, მოდი ამოვწუროთ ეს თემა, ფრაქციების თავმჯდომარეების და ასევე მათი მოადგილეების, რადგან ეს სიახლეა, როდესაც ანაზღაურებადი გახდა საკანონმდებლო დონეზე ფრაქციის მოადგილეების ხელფასები. ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილის ხელფასი განსაზღვრული არის კანონით, რომელიც მიღებულია საქართველოს პარლამენტის მიერ, მაგრამ არანაირი ვალდებულება არ აქვს არც ერთ საკრებულოს, არც ერთ მუნიციპალიტეტს და ვერ განსაზღვრავდა ამას პარლამენტი, თუ რა უნდა დაუნიშნონ ხელფასი ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილეს. ეს არის თითოეული მუნიციპალიტეტის უფლებამოსილების საკითხი, თუ რამდენ ასეულ ლარს განსაზღვრავს მათი ხელფასით, როგორ იქნება მათი მოცემულობა და ვერანაირად ვერ მიიღებს გარდა მუნიციპალიტეტის ამ გადაწყვეტილებას და ეს იყო ჩემი პასუხი და ეს იყო ჩემი დამოკიდებულება. ამიტომ კეთილი უნდა ინებონ და თუ აქვთ პრეტენზია იმის და როგორც გასული შეხვედრები ქონდათ მათ მოსახლეობასთან და ქონდათ საუბარი, რომ ისინი ზრუნავენ მოსახლეობის კეთილდღეობაზე, მუნიციპალიტეტის მერმა, რომელმაც ყველაფერ ამაზე საკუთარ თავთან მიმართებაში თქვა უარი და ის ხევი მიმართა მოსახლეობის კეთილდღეობისათვის, მათ ამასთან დაკავშირებით არ უნდა ქონდეთ ამას მოყვება გამოხმაურებები, ფიქრობდა. კი ბატონო, ამასთან დაკავშირებით საინტერესოა და დასტურებენ რა არა იმ განცხადებებს, იმ რასაც თქვენ ახლა აჟღერებთ, რომ ეს მოთხოვნები იყო მათ. მათ შორის გადაღებული აქვთ ეს თქვენი ტელევიზიის წარმომადგენლებს, რომლებიც ზანდებოდნენ საკრებულოს თომას და მე როგორც მაქვს ინფორმაცია, გასულიც იყო სიუჟეტი ამასთან დაკავშირებით, რომ ისინი ეთხოვენ ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილის ხელფასებს. მე მინდა კიდევ ერთხელ გავმარტო, თუ როგორია დამოკიდებულება ჩემი როგორც მუნიციპალიტეტის მერის, როგორი იყო ჩემი დამოკიდებულება როგორც მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის გასული მოწვევის საკრებულოში და როგორია ამ პატივცემულის დამოკიდებულება, როდესაც ის იყო ერთ-ერთი უმაღლესი თანამდებობის პირი კასპის მუნიციპალიტეტში, ის ბრძანდებოდა გამგებლის მოადგილე და რომ აღარ გავიხსენო 2008, 2009, 2010 წლები, როდესაც მან მოღვაწეობდა ქალაქში გამგებლის მოადგილედ, შევეხოთ მხოლოდ ბოლო მოწვევის საკრებულოს, როდესაც ნაციონალური მოძრაობა იყო წარმოდგენილი უმრავლესობით. ეს არის 2010 წლის და 2010-2014 წლის საკრებულოს მოწვევის საკრებულო და ის იყო ამ პერიოდში გამგებლის მოადგილე კიდევ ერთხელ გეუბნებით და მას ყოველთვე მიღებული აქვს და მას გონია, რომ ეს არის სწორი მოქმედება, როდესაც მე მას კითხვა დაუსვი ამასთან დაკავშირებით, მას ყოველთვიურად მიღებული აქვს თანამდებობრივი პრემია ხელფასთან ერთად. კიდევ ერთხელ გეუბნებით, 2 წლის განმავლობაში 2011-2012 აღარ მიდივარ სხვა წინა წლებში. მას მიღებული აქვს ყოველთვის პრემიები და ადამიანს, რომელსაც ჰქონდა პასუხისგებლობა რაიონთან დაკავშირებით, რომელიც იყო ერთ-ერთი მაღალი თანამდებობის პირი, როდესაც მის დაქვემდებარებაში მყოფი სამსახურები უშუალოდ შემიძლია გავიარო საბავშვო ბაღები და გავიარო კასპის კეთილმოწყობა, ორი მნიშვნელოვანი სამსახური, და მინდა ვისაუბრო მათ დამოკიდებულებაზე და ვისაუბრო ჩემ დამოკიდებულებაზე. როდესაც ეს ადამიანები იყვნენ თანამდებობის პირები,
ასმის კეთილმოწყობაში ადამიანები რომლებიც მუშაობდნენ ელემენტარული ხელთათმანი არ ქონდათ, ელემენტარული ფორმა არ ქონდათ მათთვის სამუშაოთვის განკუთვნილი და ადამიანები ვერ იღებდნენ თვეების განმავლობაში ხელფას, რომლის კადრებიც არსებობს. ამ კადრებს შემიძლია მე წარმოგვიდგინოთ 2012 წლის მათი შეხვედრები ამ მრჩეულთან, როდესაც იყო საპარლამენტო არჩევნების წინ და მათი დამოკიდებულება იყო ის, რომ უნდა ადამიანებს მოეთმინათ რამოდენიმე თვის განმავლობაში კეთილმოწყობის თანამშრომლებს, რომლებსაც მინიმალური ქონდათ ხელფასი. მათი ხელფასი შედგებოდა 180 ლარიდან 240 ლარამდე და ნამდვილად პასუხისგებლები არიან თვითონ ამოქმედებაზე და ვერ იქნება ბატონი. რაც შეეხება დაასრულა ბოდიში ბატონო ლადო, რაც შეეხება ჩემ დამოკიდებულებას მათთან დაკავშირებით. არასრული 3 და 4 თვეა გასული, ოდესაც მე ვარ მუნიციპალიტეტის მერი, ჩემი უფლებამოსილება დაიწყო წინა წლის მიწურულს. ხედავთ რომ გასული არც თუ ისე დიდი ხანი და მინდა გითხრათ რა შევძელი და რა გავაკეთე როგორც მუნიციპალიტეტის თანამდებობის პირმა და ქალაქის მერმა. ჩემი გადაწყვეტილება იყო დამოკიდებულება, რომ კასპის კეთილმოწყობაში ხელფასების მატება განხორციელდა 25%-დან 40%-ამდე. დღეს მათი ხელფასი არის საშუალოზე მაღალი ხელფასი. ისინი იღებენ დღეს 500 ლარი აქვთ მათ თანამდებობრივი სარგო, ეს არის საშუალო ხელფასი იმ თანამშრომლების, რომელიც რო ყოველდღურად ემსახურებიან კასპის კეთილმოწყობას და კასპის ისუფთავეს, რაც შეეხება საბავშვო ბაღებს, იქაც განხორციელდა 25%-იანი მატება და ისინი უკვე აიღებენ ამ მომატებულ ხელფასს. აი ესეთია ჩემი დამოკიდებულება საკუთარი თანამშრომლებისადმი. განსხვავებული იყო მათი დამოკიდებულება და უბრალოდ ამას ვერ ეგუებიან და ვერ ამაზე ასევე მინდა გავაკეთოთ გააკეთეთ ბოდიში და გამაგვიწევს, მაგრამ მანამდე აუცილებლად უნდა გითხო თქვენ საკრებულოს ხდომაზეც მიუთითეთ ეს თქვენს ოპონენტს, რომელზეც გიპასუხა რომ შედარება, როდესაც თქვენი და მისი შედარება ხდებოდა, ეს მიუღებელი იყო, რადგან იმ დროს საქმე კეთდებოდა და არაკომპეტენტური გიწოდათ. კი ბატონო, ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ უბრალოდ, არაკომპეტენტურობა და ბიუჯეტთან როგორი დამოკიდებულება, არაკომპეტენტურობა შეიძლება შეფასდეს იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანი გარკვეულ სამუშაოებს ვერ ართმევს თავს და ვერ მუშაობს. ჩემი უფლებამოსილების ცნობის დღიდან 13 ნოემბრიდან შევძელი და მათ შორის შეგიძლიათ მოიძიო ჟურნალისტებმა პროექტი, რომლის დასრულებაც ის გაეჭქვეს წინა წელს საკუთარი ჩართულობით და საკუთარი დამოკიდებულებით, სოდნით და გამოცდილებით, შევძელი ის, რომ პროექტი დავასრულეს ასმეცყვათან დაკავშირებით ერთ-ერთ სოფელში. ხოლო ეხლა უკვე, როდესაც არასრულად არ არის დაწყებული ჯერ მთლიანად ქვეყნის მასშტაბით სამუშაოები, კასპის მუნიციპალიტეტში უკვე მიმდინარეობს 3 ადგილას სამუშაოები. ეს არის ეფრემეურეს ქუჩა, ეს არის ჭონქაძისა და თაყაიშვილის წრიული სპორტკომპლექსის გარშემო. ეფრემეურეს ქუჩა არის ქალაქის ერთ-ერთი ცენტრალური ქუჩა, რომელიც კეთილმოეწყობა და მოსახლეობას ძალიან დიდ შეღავათს მისცემს და ასევე
კრიტიკულ ოპონენტებს, რომ როდესაც ბრალს მდებენ იმასთან დაკავშირებით, რომ არ მაქვს ბიუჯეტთან ის დამოკიდებულება, რაც უნდა მქონდეს, იქნებ თქვა, და მათ შორის ეს კითხვა მქონდა საკრებულოს ხდომაზე, ერთი კითხვით მაინც და ერთი დასაბუთებული არგუმენტით მაინც მითხრან, ჩემი რომელიმე მოქმედებით თუ დაზიანდა მუნიციპალიტეტის ან მუნიციპალიტეტის რომელიმე მოქალაქის ინტერესები და მეორე, ჩემი მოქმედებებით რომელი კანონის რომელი მუხლი ირღვევა. ამასთან დაკავშირებით საერთოდ პასუხები არ აქვთ. რაც შეეხება დანარჩენს, რაზეც მინდა რომ კიდევ ერთხელ გავაგრძელო საუბარი და ვისაუბრო დამოკიდებულებებს შორის და ურთიერთობებს შორის. მე არ მიყვარს ხოლმე საკუთარ მოქმედებებზე საუბარი და ჩემთან შეხება აქ იციან ეს დამოკიდებულება. მე შემიძლია ერთი კონკრეტული ფაქტი გითხრათ, რომელიც თავიდან ბოლომდე იქნება ყველაფერზე ნათელის მოდი გავაგრძელოთ რეკლამის შემდეგ, ბატონო მანუჩარ, იმიტომ რომ კომერციული წარმოებაში დარჩენილ დროში ვისაუბროთ, გარკვეული კითხვები მეც მაქვს, რა პრობლემებია და როგორია თქვენი ხედვა ამ პრობლემების გადაჭრაზე და გეგმა თუ გაქვთ გრძელვადიანი. კი ბატონო, ვისაუბროთ რეკლამის შემდეგ. განვითარეთ თქვენი აგრობიზნესი კრედიტბანკის დახმარებით. გთავაზობთ სესხებს 10 თვემდე საშეღავათო პერიოდით 1 წელიწადში. დეტალებისთვის ეწვიეთ კრედიტბანკის ნებისმიერ სერვის ცენტრს. განვითარეთ თქვენი აგრობიზნესი კრედიტბანკის დახმარებით. გთავაზობთ სესხებს 10 თვემდე საშეღავათო პერიოდით 1 წელიწადში. დეტალებისთვის ეწვიეთ კრედიტბანკის ნებისმიერ სერვის ცენტრს. სახსრების დაავადებათა დიაგნოსტიკა და მკურნალობა გორის სამედიცინო ცენტრში. თბილისიდან მოწვეული მაღალკვალიფიციური სპეციალისტები, უმაღლესი ვიზუალიზაციის მქონე აპარატურაზე ჩატარებული რენტგენოლოგიური ეკოსკოპიური გამოკვლევები, მაღალტექნოლოგიური ლაბორატორია, უზუსტესი შედეგები და გამოკვლევების ფართო სპექტრი, სახსროვანი დაავადებების მართვის თანამედროვე მეთოდები და საუკეთესო შედეგები ნებისმიერ ასაკში. მისამართი: სუხიშვილი 63, ტელეფონი 27 1001. საგაზაფხულო ფასების აქცია ზოდიში. შიდა კარი 180 ლარიდან, ლითონის კარი 164 ლარიდან, კვარცის ზედაპირები 229 ლარიდან, კერამიკული ფილები 11 ლარი და 90 თეთრიდან, ლამინატი 12 ლარი და 90 თეთრიდან, შპალერი 4 ლარი და 50 თეთრიდან, საშხაპე კაბინები 300 ლარიდან. გარემონტეთ სიყვარულით. გორი, ცხინვალის გზატკეცილი, მესამე კილომეტრი, 577-27-06-06. დაბრუნდა შაბათის სტუდია ეთერში. კასპის მუნიციპალიტეტის მერია ჩვენი სტუმარი. ბატონო მანუჩარ, საუბრობდით და რომ გააგრძელოთ და შემდეგ უკვე გადავიდეთ, რომ დაასრულებთ ამ თუ რა იგეგმება კასპის მუნიციპალიტეტში და როგორია თქვენი ხედვა იმ პრობლემების შესახებ, რომელიც არსებობს და სადამდე გწდებათ ბიუჯეტი ყველაზე მთავარი რაც. კი ბატონო, ანუ კიდევ ერთხელ მინდა თემას მეუბრუნდე და ვთქვა, რომ ალბათ პოლიტიკური ოპონენტებს ძალიან აღიზიანებთ, რომ არ აქვთ არც ერთი რეალური ფაქტი ჩემთან დაკავშირებით. ისინი ვერ ამბობენ ვერც ერთ ფაქტს, რომელიც შეიძლება მოსახლეობის უკმაყოფილება გამოიწვიოს. არ მიმიღია როგორც საკრებულოს თავმჯდომარეს და არც მუნიციპალიტეტის მერი არ ვაპირებ არც ხელფასის ზრდას, არც პრემია დანამატების მიღებას, რომელიც არ მიმიღია არც აქამდე, და ვაპირებ გავაგრძელო ესევე როგორც მუშაობ ჩემი ქალაქის და ჩემი მუნიციპალიტეტის სამსახურში. ხალხის მსახურებაში მინდა გავატარო ეს წლები და არა პირიქით, როგორც თვითონ იყვნენ მიჩვეულები, რომ ხალხი უნდა იმსახუროთ მათ.
ჩემი დამოკიდებულება მათ შორის მინდა გითხრათ პოლიტიკური ოპონენტებისადმი, ძალიან ცუდია, რომ თუნდაც საკუთარ გუნჩიც კი არ კითხულობენ ეს პატივცემულები საკუთარი გუნდის წევრების მდგომარეობას. ადამიანები, რომლებიც თილობენ, რომ შეცდომაში შეიყვანონ, კიდევ ერთხელ ვამბობ და საკუთარი ერთ-ერთი პოლიტიკური წევრი, რომელიც ყავდათ მათ კონკრეტულ არჩევნებზე, ბოლო თვითმართველობის არჩევნებზე, მათთვის რასაც ვიტყვი ახლა შეიძლება ის იყოს ფანტასტიკის სფერო, მაგრამ ჩემთვის ეს არის ცხოვრების წესი. როდესაც მათი წევრი, მათი კანდიდატი ერთ-ერთ ადმინისტრაციულ ერთეულში არჩევნების დასრულების შემდგომ მე ამ ადამიანს არ ვიცნობ, მხოლოდ სატელეფონო კომუნიკაცია იყო შეერთ შორის. მუმართა როგორც მუნიციპალიტეტის უმაღლესი თანამდებობის პირს იმასთან დაკავშირებით, რომ ჰქონდა პრობლემა თავისი ოჯახის წევრთან ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და ის ჩართულობა, რომელიც ჭირდებოდა ჩვენი ჩართულობით, ერთი წამითაც კი, იმიტომ რომ პოლიტიკურად განსხვავებული შეხედულება ჰქონდა ამ ადამიანს, ერთ წამითაც კი არ მქონია სხვა დამოკიდებულება. ჩემი დამოკიდებულება არის, რომ მე ვარ ყველა ადამიანის მუნიციპალიტეტში მაცხოვრებლის ქალაქის მერი და არა ვარ ისეთი დამოკიდებულებით, როგორებიც მუშაობდნენ თვითონ. სამწუხაროდ ამ ადამიანებს დამოკიდებულება ჰქონდათ მხოლოდ იმისა, რომ მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის მომხრეების გამგებლის მოადგილეები იყვნენ, ან სხვა რომელიმე თანამდებობის პირები. ჩემი დამოკიდებულება არის სრულიად სხვა. ძალიან სწორია და გეთანხმებით, რომ ესეც უნდა იყოს, მაგრამ სამწუხაროა, რომ ეს ხომ არ იყო ბევრი წლების წინ, ეს იყო მხოლოდ რამოდენიმე წლის წინ, როდესაც მათ ჰქონდათ განსხვავებული დამოკიდებულება. აი, ეს არის პრინციპული განსხვავება ჩვენს ხელისუფლებასა და მათ ხელისუფლებას შორის და ასევე გეთანხმებით იმაში, რომ მოსახლეობამ ამიტომაც გამოუტანა ის პოლიტიკური გადაწყვეტილება და მისა ის შეფასება იმ კრიმინალზე და იმ მოქმედებებზე, რაც იყო მათი მხრიდან ამოქმედება. კარგით, საკმაოდ საინტერესო იქნება ასევე თქვენი პოლიტიკური ოპონენტების გამოხმაურება. მე აქვე ვადასტურებ, რომ მზად ვართ, რომ დებატების რეჟიმში თუ რაიმე პრეტენზიები აქვთ, ასევე იმ ინფორმაციებზე, რაზეც რა განცხადებებით დღეს კასპის მუნიციპალიტეტის მერმა გააკეთა, აქვთ მათ სასაუბრო, ჩვენ დროს უთმობთ, გადავიდეთ ახლა. ასევე ჩემი მხრიდან ვადასტურებ, რომ სრული მზადყოფნა და ნებისმიერ თემაზე შემიძლია დოკუმენტებით ვისაუბროთ. თუმცა ობიექტური გარემოებები იყო, რა დროსაც თქვენმა ოპონენტებმა ვერ მოახერხეს პარასკევს ქონდა ჩვენ. ზად ვარ მომავალში, რომ ნებისმიერ დროს ჩვენ შევდეთ ისევ ამ სტუდიაში. კი ბატონო, საკმაოდ ბევრი განცხადება არის ეს ის შემთხვევა, როდესაც მერი აკეთებს განცხადებებს და ამ შემთხვევაში პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს თვითმართველობის წარმომადგენლობით ორგანოში გარკვეული განმარტებები აქვთ გასაკეთებელი. გადავიდეთ ახლა უკვე იმ პრობლემებზე, რომელიც კასპის მუნიციპალიტეტშია, უკვე მეოთხე თვე სრულდება, რაც თქვენ უფლებამოსილება გაქვთ და შეუდექით უბრალოდ სრულ ფასოვან მართვას, ასე ვთქვათ, რა პრობლემები დაგხვდათ, რა პრობლემების მოგვარებას აპირებთ, როგორია ბიუჯეტი და რამდენად ყველაზე ხშირად ამ საკრებულოს ხდომაზე მათ შორის საუბრობენ იმის შესახებ, რომ საპუნიციპალიტეტის საფინანსო ბიუჯეტს ისე განკარგავთ, რომ საკრებულოს ოპონენტები ხშირ შემთხვევაში ვერ იგებენ თუ რას აკეთებთ. თუ რაიმესთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ ამბობ, მათ ექნებათ რეალური არგუმენტები, მათ უნდა წარმოადგინონ თემა, რომ რომელი მუხსვარ ღვევ და რასთან დაკავშირებით შეიძლება ქონდეთ ობიექტური კითხვები და მე მახსენდება მათი დამოკიდებულება გასულ წლებში, შესაძლოა ვიყავი საკრებულოს თავმჯდომარე, რომ ასეთივე დამოკიდებულებით შეეძლო შეეხედა სხვა საკითხებზე და რეალობად გებოდა სრულიად სხვა. კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ არ უნდა მისცენ, ვინც არ უნდა იყოს თანამდებობის პირი და საკუთარი რაიონში იქნება თუ სხვა ადგილას ხელმძღვანელი პირი, არ უნდა მისცეს იმის უფლება საკუთარ თავს, როდესაც საბავშვო ბაღები იყო იმ გაპარტახებულ მდგომარეობაში, ფაქტობრივად არ ისწავლებოდა. დღეს ჩვენთან უშუალოდ ქალაქში ყველა საბავშვო ბაღი არის კეთილმოწყობილი. მათ შორის რა დროს გაკეთდა ეს? ეს საბავშვო ბაღები გაკეთდა მათ შორის 2015-2016 წლებში. დაიწყო გარკვეული სოფლები 2013-2014 წლებში და დღეს უკვე ჩვენთან უმრავლესი საბავშვო ბაღები არის სრულიად კეთილმოწყობილი ევროსტანდარტებით და მათ შორის ჩვენ გავხსენით ერთ საბავშვო ბაღი რამოდენიმე კვირის უკან და ჩვენ ასევე წელს გავხსნით კიდევ ერთ ძალიან კეთილმოწყობილ საბავშვო ბაღს იმ ადმინისტრაციულ ერთეულში მათ შორის, სადაც წლების განმავლობაში საერთოდ 8 სოფლის შემადგენლობაში არ ყოფილა საბავშვო ბაღი. აი, ზუსტად ამაზე მაქვს მეკითხები პატივცემულებთან, როდესაც თანხებს პოულობდნენ საკუთარი პრემია დანამატებისათვის, პოულობდნენ საკუთარი მანქანებისათვის და საკუთარი კეთილდღეობისათვის, რატო ვერ პოულობდნენ საბავშვო ბაღებისათვის და თუნდაც კეთილმოწყობაში თუ სხვა სტრუქტურებში მომუშავე ადამიანებისათვის, ვისაც ჰქონდა ძალიან მინიმალური ანაზღაურება. კარგი. მე გეუბნები სრული პასუხისგებლობით, რომ
როგორც მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელმა, რომელმაც შევძელი იმ ადამიანების დახმარებით და ერთი რამე მინდა გითხრათ სრული პასუხისგებლობით, რომ ჩემი თანამდებობრივი მდგომარეობის მიუხედავად, მე ყოველთვის მაქვს დამოკიდებულება, რომ ვარ ჩემი ქვეყნის რიგითი ჯარისკაცი და მაქსიმუმს გავაკეთებ იმისათვის, რომ მივიღო მონაწილეობა ამ ქვეყნის მშენებლობაში. ჩემი დამოკიდებულება იყო ესეთი, რომ ჩვენ დავგეგმეთ წელს ყველა ის ღონისძიება, რომ თანხები ბიუჯეტის და შესაბამისად რაც არის მოცემული, ყველაზე პრობლემური საკითხები გადავწყვიტეთ და ჩვენ ასევე მუშაობთ უკვე წელსვე დაწყებულია პროექტები, რომლებიც აუცილებლად უნდა მოგვარდეს 2019 წელს. ჩვენ სიმწოვის და მიუხედავად ვალაგებთ თემებს, რომლებიც არის გადაუდებელი მოგვარებისა, ჩვენ უნდა ჩართულობა და თანამიმდევრულობა გავაკეთოთ ამის მიხედვით და უნდა მოვაგვაროთ აღნიშნული პრობლემები. მე გაძლევთ პროგნოზს, რომ 2018 წელს კასპში დაიგება ძალიან ბევრი გზა, სრულად ჩართულობა იქნება მუნიციპალიტეტის მერისა და საკრებულოსი და თქვენ ნახავთ, რომ ეს გზები როგორი ხარისხიანი იქნება. ერთი მინდა დავამატო, რომ 2017 წელს მუნიციპალიტეტის მერმა თავისი თანამშრომლების აქტიური ჩართულობით და დამოკიდებულებით და მე მინდა ხაზი გაუსვა მათ დამოკიდებულებას, როგორი ერთგულად ემსახურებიან საკუთარ ქალაქს, თავიანთ ცოდნას, როგორ კომპეტენციას როგორ ახმარენ ერთგულად თავიანთ ქალაქს და მინდა გითხრათ, რომ თითოეული სამსახურის უფროსი, სპეციალისტები, სხვა ადამიანები, საკუთარი მოადგილეები, ოდესაც ჩვენ საუბრობთ აი ამ ერთიანი პრინციპით, ჩვენ შევძელით, რომ იმ თვე ნახევარში, ოდესაც შევედი 2017 წელს, დავასრულეთ სამუშაოები 100%-ით. ეს სამუშაოები არ იყო მარტივად დასასრულებელი და მათ შორის მოგვიხდა ჩვენი როგორც გონებრივი ჩართულობა, ისე ფიზიკური ჩართულობა, რომ მოსახლეობას ხალი მიწოდებოდა. პოლიტიკურ ოპონენტებს არ დააბრალებთ იმას, რომ გარკვეული ძალისხმევა დაგჭირდათ, რადგან ასევე თქვენი თანაგუნდელი იყო და ქართული ოცნება იყო უკვე ძალიან ბევრი საქმე ჩვენსაც გავაკეთეთ, როგორც საკრებულოს თავმჯდომარემ და მუნიციპალიტეტის გამგებლებმა ჩვენ წინამოწოდებაში. ეს პროექტი იყო დაწყებული როგორც გარდამავალი პროექტი წლის ბოლოს და ჩვენი მიზანი იყო რომ დასრულებულიყო 2017 წელსვე. ჩვენ ასევე წელს ასე გვაქვს დაგეგმილი პროექტები, მე გაძლევთ პირობას იმასთან დაკავშირებით და სრულ გარანტიას, რომ ყველა ობიექტი, როგორც წესით და რიგით არის განსაზღვრული სატენდერო პირობებში, დამთავრდება იმის და შესაბამისად იქნება კეთილმოწყობილი ხარისხიანად და როგორც ხარისხზე ვაგებ პასუხს, ისე პასუხს ვაგებ მის შესრულების ვადებზე. თუ რომელიმე კომპანია ვერ დაასრულებს მოცემულ ვადებში აღნიშნულ სამუშაოებს, წავა ეს კომპანიები აუცილებლად კანონით გათვალისწინებულ ყველა ჯარიმაზე, რომელიც არის ჩადებული კონკრეტულ ტენდერებში და არ იქნება იმ დამოკიდებულებით, როგორც თვითონ ხელმძღვანელობდნენ, რომ იმ ადამიანებთან, ვისთანაც ალაგებდნენ ურთიერთობას თავიანთი ურთიერთობებიდან გამომდინარე, ის ადამიანები არ მიდიოდნენ. დავანებო თავი ბატონო მანუჩარ, ძალიან ბევრ პარალელებს ავლებთ ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობასთან და მათი წარმომადგენელი რო იყოს, ალბათ არ მოგცემდათ ამდენი პარალელების გავლების საშუალებას და ასევე მიგიქცევთ. რომელიც არსებობს მათი განვლილების საკარში გამოვა უბრალოდ პარალელში, რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია არ მაქვს მე, რომ შესაბამისი კითხვები დავსვა და გაზუსტებინო. გადაცემის დასაწყისში მე კიდევ ერთხელ ვთქვი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ყველა აღნიშნული ფაქტი, რომელზეც მაისინია გამოვლენ და იყიან და ჩემი თხოვნა არო თუ ამაზე ეტყვიან უარი, კომენტარი კი არ გააკეთონ და ამით კი არ შემოიფარგლონ. სტუდიაში დავსვლეთ და ვისაუბრებთ. ბატონო, მათ შორის პარალელს საკმაოდ აქტიური ახალი კვირა დაიწყება საკავშირებით და ამიტომ ჩემი სურვილია, რომ მათ შორის არ ვაძლევ საკუთარ თავს იმის უფლებას, რომ გამომდინარე იქიდან, რომ თუნდაც არ არიან ეს ადამიანები, კიდევ ყველაფერი ის თქვა, რეალური ფაქტების გვიკავია ხელში და რაის დოკუმენტების გაგვაჩნია და მოსახლეობას კიდევ ერთხელ დავანახებთ ამ ადამიანების რეალურ სახეს. როგორ ემსახურებოდნენ ეს ადამიანები საკუთარ ქალაქს და როგორია ჩემი მსახურება იმ საკუთარი დამოკიდებულებით, რომელიც დამოკიდებულებას შედარების გარეშე ვერ დაანახებთ ამას მოსახლეობას ამ შემთხვევაში, რომ შედარება არ მოახდინოთ თუნდაც ნაციონალურ მოძრაობასთან და ასევე შორს რო წავიდეთ შევარდნათ. ნამდვილად არ გამოვა ჩემი შედარება, ნამდვილად არ გამოვა მათთან, იმიტომ რომ ძალიან დიდი განსხვავება ჩემსა და მათ შორის, მაგრამ ზოგადად საქმის კეთებასთან დაკავშირებით ყველაფერი შედარებითია და რა იყო წარსულში და რა უნდა გაკეთდეს ამაზეა საუბარი და მათ შორის როგორც ჟურნალისტებს მე გეუბნებით, რომ ერთ დღეს მოდით ნებისმიერ დღე აიღეთ, როგორც რომელი დღეს თქვენ გაგეხარდებათ და მუნიციპალიტეტში ყოველგვარი შეთანხმების გარეშე ჩემთან ჩამოდის სტუმრად და დილიდან საღამომდე
ერთ დღეს გაატარეთ მუნიციპალიტეტში და სასტაბიურო ამ შემთხვევაში ბარიერს არ შეგვიქმნის რომ მოულოდნელობის ეფექტით ამოვიდეთ თქვენ. აი ჩემი დამოკიდებულებაა რომ მოდი ერთხელ მაინც და მათ შორის ყოფილან ჟურნალისტები თქვენ ტელეკომპანიის და კითხეთ საკუთარ ჟურნალისტებს, ქონიათ თუ არა მგზავსი ბარიერი როდისმე, ან თუ ნახავთ თქვენ მუნიციპალიტეტში ადამიანს რომელსაც ეს ბარიერები შექმნია და კიდევ ერთ თავას გეტყვით რომ ნახეთ მოსახლეობის რა რაოდენობაა ყოველ დღე შეხვედრაზე და ერთსაც გეტყვით რომ მოსახლეობასთან შეხვედრა არ ამაკ ერთ რომელიმე კონკრეტულ დღეს. კვირის განმავლობაში ყოველ დღე და მათ შორის შაბათკვირას თუ მათი სურვილია და თხოვნა აუცილებლად მემატყვდები და უსმენ მათ. კარგით, გაზიფიცირების პროექტზე მაინტერესებს. ამ შემთხვევაში გასაგებია რომ თლათ მუნიციპალიტეტი ვერ განკარგავს ამას. ჩობალაურში კიდევ რამდენიმე სოფელში არ არის თუ იგეგმება წელს რა ხედვა აქვს მუნიციპალიტეტის მერს ამასთან დაკავშირებით და მინდა რომ პრობლემებსაც დაუთმოთ რომ კიდევ უფრო თქვენ როდესაც ხართ შენ ტელევიზიის და ჩემი გადაცემის სტუმრები კიდევ ერთხელ ვადასტურებ რომ ისე საუბრობთ რომ კასპის მუნიციპალიტეტში და კასპში ცხოვრების სურვილი მიჩდება. კიდევ ერთხელ გეუბნებით რომ როგორც მუნიციპალიტეტში ისე ქვეყანაში და დღეს იყო ჩვენი პოლიტიკური ლიდერებისგან ამაზე საუბარი და ის იყო ჩემს მიერ ნათქვამი ასევე გასულ გადაცემებში რომ რა თქმა უნდა პრობლემები არის ძალიან ბევრი. რა თქმა უნდა ამ პრობლემებს არავინ არ იმალება და მოცემულობა რაც არის მოცემულობას ვიღებთ. თქვენს მიერ ნახსენები სოფლების პრობლემა რომელიც ახლა თქვენ თქვით ეს პრობლემა ჩემთვის რამოდენიმე თვეზე მეტია არის ცნობილი. რა თქმა უნდა მე მათთან მქონდა შეხვედრა მათ შორის არამხოლოდ წინასაარჩევნო და ამასაც მინდა ყურადღება მიაქციოთ. როდესაც დასრულდა არჩევნები და როდესაც უკვე ვიყავი არჩეული მუნიციპალიტეტის მერი ყოველგვარი ტელეკამერების გარეშე, ყოველგვარი ფოტოგრაფების გარეშე, ყველა სოფელში, ყველა სოფელი მოვიარე, 72-ვე სოფელი და შეხვდი მოსახლეობას, მოვისმინე კიდევ ერთხელ და დავაზუსტე მათი პრობლემები და ჩემს მიერ ნახსენები საბავშვო ბაღი ზუსტად ამ სოფლებს შეეხება. 8 სოფელია კოდისყაროს ადმინისტრაციულ ერთეულში გაერთიანებული და ამ სოფლებს არ ქონია და ამ 8 სოფლებს არ ქონია ადმინისტრაციულ ერთეულში საბავშვო ბაღი 90-იანი წლების შემდგომ. ზუსტად დღეს ჩემი დამოკიდებულება იყო დახმარებით საერთაშორისო ორგანიზაციებისა, რომ ამ ადმინისტრაციულ ერთეულს ქონდეს საბავშვო ბაღი. ჩვენ ამ სოფლებში მოგვარებული გვაქვს წყლის პრობლემა, რაც შეეხება გზის პრობლემაზე, მიდის საპროექტო სამუშაოები და მერწმუნეთ, რომ ჩვენ უბრალოდ გავხსნით იქ გზას და დაგპატიჟებთ აუცილებლად. კი ბატონო, გასთან დაკავშირებით მაინც ვერ მივიღე. გასთან დაკავშირებით კი ბატონო, რეაგირება მიეცით ამას, გარდა იმისა, რომ მოსახლეობას შეხვდით, პრობლემის იდენტიფიცირება გააკეთეთ, რა გაგრძელება მოყვა ამას? თქვენ მიერ სწორად იყო ნახსენები, რომ მუნიციპალიტეტის თლიანი ჩართულობით ეს ვერ ხორციელდება, მაგრამ მუნიციპალიტეტის მერიას და მერს უშუალოდ აქვს იმის საშუალება, რომ კონკრეტულ ორგანიზაციას, გაზის ტრანსპორტირების კომპანიას, მიაწოდოს ინფორმაცია და გარკვეულწილად სთხოვოს, რომ დაარჩქაროს გარკვეულწილად ამ სოფლების პრობლემის მოგვარება. მე გეტყვით არამხოლოდ ამ სოფელს არ ჩობოლაურს ეს პრობლემა, ასევე გეტყვით, რომ არის რამოდენიმე მცირე სოფელი, რომელიც მოსახლეობის რიცხოვნობა შეიძლება არ არის ძალიან დიდი, მაგრამ შეიძლება ასევე ამ სოფლების პრობლემის მოგვარების გადაწყვეტა უახლოეს ხანში ამ ორგანიზაციის ჩართულობით. ეს არის სოფელი ბორტა და ეს არის კიდე ის სოფლები, რომლებიც არის მცირე დასახლებიანი, მცირე მოსახლეობისგან შედგება, მაგრამ აუცილებლად მისაყვანია ამ სოფლებში. ასევე გაძლევთ იმის პირობას, რომ გარდა მუნიციპალიტეტის დაქვემდებარებისა, რიგი საკითხებისა, რომელიც საკითხებიც არის დასაყენებელი სხვადასხვა სტრუქტურებში, სხვადასხვა სამინისტროებთან ურთიერთობაში, აუცილებლად მიტანილი იქნება ყველა ეს პრობლემა ამ ადამიანებთან და დარწმუნებით შემიძლია თქვა, რომ ჩემი დაპირებები და ყველა დაპირებაზე პასუხს უახლოეს წლებში, რომელიც არის ჩვენ უფლებამოსილების ვადა, მე გაძლევთ იმის პირობას, რომ ეს დაპირებები იქნება შესრულებული. კარგით, და ბოლოს ვიდრე დავამთავრებთ გადაცემას, ასევე უნდა გითხოთ ეთნიკურად აზერბაიჯანელები ცხოვრობენ თქვენ მუნიციპალიტეტში, მათ გარკვეული პრობლემები აქვთ, მათ შორის მიქელ წყაროში მეჩეთთან დაკავშირებით გარკვეული მიმოწერები ქონდა კასპის მუნიციპალიტეტის მერიასთან, თუმცა რეალური მიუხედავად იმისა, რომ რეალური დოკუმენტით უბრალოდ მე პირადად არ მინახია, რომ დაინტერესებული ვიყავი როგორც მოსახლეობა განმარტავს მას ბარიერები შეექმნა იმისთვის, რომ აეშენებინა იქ მიუხედავად იმისა, რომ კერძო საკუთრებაში იყო ნაკვეთი, იქ მიეცათ უფლება მეჩეთის აშენების. რა ხდება? როგორია თქვენი დამოკიდებულება ეთნიკური და უმცირეს ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების მიმართ და მათ პრობლემებზე რას გვეტყვით და როგორ ხართ ჩართული? ჩვენთან არიან ეთნიკური აზერბაიჯანელებიც, ასევე არიან ეთნიკური სომხები,
და კიდევ რამოდენიმე ეთნიკური წარმომავლობის ადამიანები და მინდა გითხრათ სრული პასუხისმგებლობით, რომ ასევე როგორც ეთნიკური, ასევე რელიგიური შეხედულების მქონე განსხვავებულ ადამიანებთან, რომ მე მყავს ესეთი ძალიან ბევრი ადამიანი. მე მათ შორის მყავ ამ სოფელში მაცხოვრებელი ადამიანები, ვისთანაც არა მხოლოდ ეხლა, არამედ წლების წინ არის ჩვენ შორის დაწყებული მეგობრული ურთიერთობა და მე მზად ვარ ხვალვე თქვენთან ერთად ჩავიდი ამ სოფელში და ვისაუბროთ და შევხვდეთ, რომ როდესაც ჩვენი შეხვედრა შედგა და ჩვენ ვისაუბრეთ მათ პრობლემებზე არსებული რაც ქონდა სოფელში, თუ ერთი მოსახლე მაინც ითყვის იმას, რომ ჩემთან შეხვედრის დროს აღნიშნული პრობლემა ქონდა, მე სრულად გეუბნებით, რომ თელი პასუხისმგებლობა საერთოდ პრობლემები აქვს. ბატონო მანუჩარ, ამ სოფლებს მაგალითად მიქელ წყაროში სკოლის შენობაში წყალი არ არის, ბავშვები დადიან მეზობლებთან სკოლის მახლობლად, სადაც წყალს სვავენ. ასევე ნახევარი სოფელია განათებული, მეორე ნახევარში განათებები არ არის. ასევე საუბრობენ იმის შესახებ, რომ მეორადით ასე ვქოთ საყრდენები მიუტანეს. ესენი სწორედ ხელისუფლების ნაკლებ ყურადღებას უკავშირებენ იმას, რომ ისინი სწორედ ეთნიკური უმცირესობებს განეკუთვნებიან. ფილ ჩანგილარში, სოფელ მიქელ წყაროში, აი ამას უჭერდი მე ხარს და აი ეს გავიტანე ბოლოს საკრებულოს ხდომაზე. მაგრამ სამწუხაროდ გარკვეულ ადამიანებს არჩევანი იყო სხვანაირი, არ დავეთახმები მათ არჩევანს და აი ამ თანხების საფუძველზე უახლოეს ხანში მოგვარებული იქნება პრობლემა ყველა ამ სოფელში. ძალიან ბევრი სოფელი, სადაც პრობლემა დგა გარეგანათებასთან დაკავშირებით, პრობლემა იქნება მოგვარებული და თქვენ ნახავთ, რომ რამდენ ადგილას გარეგანათება დამონტაჟდება, სადაც ამ დროისათვის არ არსებობს ყოველივე ეს. თუმცა იქ მაგალითად სოფელ მიქელ წყაროში რამდენიმე ადამიანი რკინიგზის გადმოტანის შემდეგ საუბრობს იმის შესახებ, რომ მათ სახლებს მატარებლის შედეგად, როდესაც მატარებლები ამ შემთხვევაში ასრულებენ რეის ვიბრაციიდან გამომდინარე, მათ სახლებს კედლები დაებზარა, მათ მიმართეს ამ შემთხვევაში რკინიგზის შესაბამის სამსახურს, თუმცა რეაგირება არ ყოფილა ამ საკითხთან დაკავშირებით. თუ ჩაერთვებით ამასაც თუ მოიკითხავთ, რადგან პირადად ვიყავი მე მიქელ წყაროში ამ შემთხვევაში და ვგრძნობ, რომ ხელისუფლების ყურადღების ნაკლებობას განიცდიან ეს ადამიანები. სამწუხაროდ ალბათ არ ფლობთ ინფორმაციას, რომ გარკვეული შეხება მქონდა მე როგორც თანამშრომელ საქართველოს რკინიგზასთან და ვერ დავეთანხმები თქვენს მიერ ნახსენებ ფრაზას, რომ რკინიგზა საიდანღაც გადმოიტანეს. რკინიგზა იქ ათწლეულების განმავლობაში მდებარეობითაც ასარგებლობენ და მდებარეობდა, ისევ მდებარეობით არის და რამდენიმე მეტრით არის გადმოსული სახლებთან. ესე საუბრობთ. სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით, ბატონო ლადო, რომ რკინიგზა, როდესაც ათეული წლების წინ და არა მხოლოდ რამოდენიმე ერთეული ათეული წლის წინ, მე გეუბნებით, რომ არანაირი მდებარეობა რკინიგზის დაკავშირებით არ შეცვლილა. მე ყოფილი თანამშრომელი ვარ ამ სტრუქტურის, კარგად ვიცნობ, მათ შორის შემიძლია, რომ ის პრობლემები, რაც არსებობს საქართველოს რკინიგზასთან ურთიერთობაში, გარკვეული ნაწილი არსებობდა სადგურმეტეხთან დაკავშირებით, ჩვენ ჩავერთეთ მაჟორიტარ დეპუტატთან ერთად და აღნიშნული პრობლემა იქნა მოგვარებული და გადაწყვეტილი. ასევე შემიძლია გითხრა, რომ თუ კანონმდებლობით სწორად აქვთ ამ ადამიანებს ნამოქმედარი და მათი შესაბამისი მოქმედებები არის კანონთან სრულ შესაბამისობაში, მე გაძლევთ იმის პირობას, რომ თითოეული ადამიანის პრობლემას მე მივიტან შესაბამის ორგანოებთან. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ბატონო მანუჩარ. იმის
იმისთვის რომ ჩაგვერთეთ და მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა, შაბათის სტუდიის სტუმარი იყო მანუჩარ მერებაშვილი, კასპის მუნიციპალიტეტის მერი. კიდევ ერთხელ ვამბობ ამ შემთხვევაში, რომ ჩვენ თავაზობთ კიდევ ერთხელ საკრებულოში პოლიტიკურ ოპოზიციას, ვინც არიან ოპოზიციიდან შესულები, ვინც აპროტესტებდნენ საკრებულოს ხდომაზე მუნიციპალიტეტის მერის მხრიდან, არასერიოზულ დამოკიდებულებად აფასებდნენ იქ ბიუჯეტში ცვლილებებს, ჩვენ სათვართ რომ ეთერი დაუთმოთ, მათ შორის იმ განცხადებებზე, რომელი განცხადებებით დღეს მანუჩარ მერებაშვილმა კასპის მუნიციპალიტეტის მერმა მათთან მიმართებაში გააკეთა. მე ახალკვირამდე გემშვიდობებით, ახალკვირას კი შემოგვერდება ორი ახალი პროექტი, უბრალოდ უბრუნდება თრიალეთის ეთერს. 13 საათიდან 14 საათამდე შესვენების საათი, ხოლო ასევე სტუდია თრიალეთიც უკვე ორ შაბათიდან ტელეკომპანია თრიალეთის ეთერს დაიკავებს. ორივე პროექტი საინტერესოა და ჩემ კოლეგებს წარმატებებს. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გითხრათ სტუდიაში მოწვევისათვის და იმისათვის, რომ გვეძლევა საშუალება განმარტოთ მოსახლეობის წინაშე თითოეული დეტალი. კიდევ ერთხელ გიდასტურებ სულმზადყოფნას, რომ მაქვს მზაობა ნებისმიერ წუთას, როდესაც ჩათვლით, რომ მივიღო პოლიტიკურ დებატებში მონაწილეობა, და კიდევ ერთი რამ მინდა გითხრათ სრული პასუხისგებლობით, რომ რაც იქნა თქვენს მიერ ნახსენები კომპეტენციასთან დაკავშირებით, ამის ერთ-ერთი განსაზღვრელი არის ზუსტად ის ჩემი წინა სამსახური საკრებულოს თავმჯდომარეობა, ჩემი სამსახურიობრივი შეფასების შემდგომ იქნა მიღებული გადაწყვეტილება პოლიტიკური გუნდის მიერ, სადაც ასევე შემიძლია გითხრათ, რომ მიუხედავად ჩემი თანამდებობრივი სიტუაციისა, რომ ვარ ქალაქის მერი, იქაც განცდა მაქვს, რომ ვარ რიგითი ჯარისკაცი ქართული ოცნების წევრებს შორის, და ასევე მინდა გითხრათ, რომ განსხვავებით იმ თანამდებობის პირებისა, ჩემთან გუნდმა გამოხატა მზაობადან დობა საკუთარი ცოდნისა, კომპეტენციისა და მოქმედებების გამო, და არ გამოუხატიან დობა გავლენიანი მასშტაბურობის გამო, როგორც ეს ხდებოდა წინა წლებში, ეს ხდებოდა ნაციონალური მოძრაობის დროს, და კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ზუსტად ეს არის განსხვავება ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის. ქართულ ოცნებაში დღეს არის დემოკრატიის პარტიული შედახარისხი ძალიან მაღალი და ადამიანებს შეუძლიათ, რომ საკუთარი ცოდნისა და გამოხატვის საფუძველზე მოსახლეობას ინიშნოს, რომ პარტიში და პარტიული დემოკრატიის მაღალი ხარისხი ქონოდეთ, თქვენ კონკრეტ ული დაპირებების გამო ცენტრალიზებული საკუთარი გუნდის იდეობა, საკუთარი გუნდის დობის შემდგომ მოსახლეობას არ აინტერესებს შიდა პარტიული დემოკრატია როგორია, მათ აინტერესებს ქვეყანაში დემოკრატია როგორია. მათ შორის როგორია ქვეყანაში დემოკრატია, ამის ნათლად მაგალითად მოგიყვანთ საკუთარ მუნიციპალიტეტს და არ მითხრათ, რომ აქაც რაიმე გასაკვირი არის და რაიმეს არ დაეთანხმებით, ესაც შეგეძლიათ კონკრეტული ფაქტებით გადაამოწმოთ. დღეს ჩემს დაქვემდებარებაში, როგორც მუნიციპალიტეტის მერის, ერთ-ერთ ორგანიზაციაში მუშაობს განსხვავებულად პოლიტიკურად მოაზროვნე ადამიანის, რომელიც არის ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის ლიდერი, ოპოზიციური პარტიის მისი ოჯახის წევრი, და ის ადამიანი თუ იტყვის, რომ რაიმეს გზნობს ზეწოლას ან რაიმე ფორმით სამსახურებრივად ახალ შეწყობას, აქაც შემიძლია სრულად პასუხი ვაკო. ანუ დემოკრატიის მაღალი ხარისხია თუნდაც დიახაც ის, რომ განსხვავებული პოლიტიკური ორგანიზაციის ლიდერების ოჯახის წევრები, თუმცა თქვენ ხო არ აგიყვანით ამ შემთხვევაში, რომ ის იყო კონკრეტულად რომელიღაც პარტიის ოჯახის წევრი იმის გამო სამსახურში? ეს ადამიანები მე დამხვდნენ ბატონობდა ადგილზე. მაგის გამო იყვნენ აყვანილები, რომ პოლიტიკური პარტია. მაგის გამო იყვნენ, ეს განმარტონი ადამიანებია, ვისაც ეს ეხება. რაც შეეხება იმას, უშუალოდ ჩემი დამოკიდებულება როგორია, გეუბნებით, რომ განსხვავებული აზრის დევნა, განსხვავებული დამოკიდებულების დევნა არ არის, და ასევე გეუბნებით, რომ იმ ქალაქში, სადაც მე ვცხოვრობ და ასევე ცხოვრობენ პატივცემულები, მოსახლეობის დამოკიდებულება ზუსტად იმ შიდა პარტიული დემოკრატიის შემდგომ, როდესაც კანდიდატად წარმოადგინა პარტიამ, აი ამის შემდგომ მოსახლეობის 10-დან 8 კაცმა გამოხატა მხარდაჭერა და არ მქონია ისეთივე შედეგი, როგორც იმათ, სადაც 10-დან 2 კაცმაც კი არ გამოხატა მათთან დაკავშირებით მხარდაჭერა. კარგით, მადლობა ბატონო მანუჩარ, გემშვიდობებით, ნახვამდის. CTB ბანკში მომხმარებლისადმი ინდივიდუალური მიდგომა გვაქვს. შესაბამისად, ცესხის პირობები დამოკიდებულია თქვენს საჭიროებასა და სურვილს, ასაკზე, შემოსავალზე, ცესხის ვადასა და სხვა ფაქტორებზე. როგორი შეიძლება იყოს სამომხმარებლო ცესხის საუკეთესო პირობებით? ისეთი, როგორცაც ჩვენთან CTB ბანკში გთავაზობთ. 4 წლის